ქართული ღვინის კომპანიებმა პირველად მიიღეს მონაწილეობა ღვინის საერთაშორისო გამოფენაში მეგავინო 2017, რომელიც 20-დან 23 ოქტომბერს ბელგიის დედაქალაქში ბრიუსელში მიმდინარეობდა. ღვინის ეროვნული სააგენტოს მხარდაჭერით გამოფენაზე წარმოდგენილი იყვნენ შილდა, მოსმიერი, ვაზიანი, შატო ნეკრესი, ჰიმერიონი, კახური ღვინის მარანი, თელავინის ღვირის მარანი, თვილღვინო, კონჭო და კომპანი. გამოფენის ფარგლებში გაიმართა ქართული ღვინის დეგუსტაციაც, რომელსაც ღვინის ეროვნული სააგენტოს მარკეტინგისა და საზოგადოებასთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი ირაკლი ჩოლობარგია უძღვებოდა. მეგავინო ბენილუქსის ქვეყნების ერთ-ერთი ყველაზე პრესტიჟული და მასშტაბური გამოფენაა, რომელიც წელიწადში ერთხელ იმართება. წელს გამოფენაზე წარმოდგენილი იყო 20-ზე მეტი ქვეყნის 300-მდე დასახელების ღვინო.